ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებთ. ახლა მე მინდა მივესალმოთ თქვენს მიესალმოთ ჩვენი სტუმარია მსახიობი პოეტი პედაგოგი ელგინო საღარაძე. მასთან ერთად ჩვენ დღეს განვიხილავთ კამათის კულტურას. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის და როგორ გეკეთებათ დავიწყოთ ასე. რას ნიშნავს კამათის კულტურა ზოგადად? რას მოიცავს ეს სიტყვათა თანწყობი? მადლობა, მანამდე მინდა მივესალმო ჩვენს მაყურებელს და უსურვო წარმატებები ყველა ადამიანურ სფეროში. ძალიან სერიოზული წარმატებები, იმიტომ რომ ძალიან გვჭირდება ჩვენ უკვე ეს ფერი. მადლობა მოწვევისთვის და ზუსტად ამ თემაზე მოწვევისთვის, იმიტომ რომ ამ საკითხზე დაფიქრება. აი, ჩვენ ხო კამათში შევდივართ იმისთვის, რომ რაღაც შედეგს გვინდა მივაღწიოთ. რატომ ვერ ვაღწევთ მე ამ შედეგს და ეს შედეგი კიდე რაზეა ორიენტირებული? აი, რას მინდა რომ მივაღწიო ამ დროს? მოტივაცია რაზე მაქვს? სლაგეზი, აი შემი ვექტორი საითკენ მიმყავს? რა უნდა შემისრულდეს აი ამ კამათის შემდეგ? მოდი აი ამ საკითხებზე ვისაუბროთ. ან კამათის წინ ადამიანმა უნდა ცალსახად განსაზღვროს რისთვის? რისთვის კამათობს? რატომ შედის ამ პოლემიკაში? ფაქტობრივად კონფლიქტში, კამათი კონფლიქტია. იცით, მოდი თავიდანვე დავიწყებ ამას, რომ როცა ჩვენ ჯგუფში ამ თემას განვიხილავდით, კამათის თემას, ნუ შემოვარდა რა თქმა უნდა სოკრატესეული თეზა: ჭეშმარიტება კამათში იბადება. მოდი ჯერ ჭეშმარიტება ვთქვათ რა არის. ჭეშმარიტება ეს უმაღლესი სამყაროს სარკმლიდან დანახული სიმართლეა. ესე იგი, მისი სიმართლეა ჭეშმარიტება. ჩვეულებრივ სიმართლე ეს არის ჩვენი სიმართლე, რომელიც დაბალ საფეხურებზე ვდგავართ და ჯერ ვერ ავმაღლებულ ვართ იმ უმაღლეს ჭეშმარიტებამდე. და სოკრატე ამბობს, რომ ჭეშმარიტება კამათში იბადებაო. კამათი, ეს ვიცით, არის ვერბალური კონფლიქტი, ხო მართალია არა? და როგორ შეიძლება კონფლიქტის დროს იბადებოდეს ჭეშმარიტება? თანაც ნახეთ, კონფლიქტი როდის არის ძალიან მწვავე. მოდი აი ეს ცოტა ხანს მივატოვოთ ეს შეკითხვა და აი ახლა ჩავრთავ თანა თემას და პარალელურად წავიყვან ახლა ამ თემებს, რომ შეხედეთ ადამიანის ნებისმიერი მოქმედება, აი ნებისმიერი აქტივობა მატერიალურ სამყაროში, ეს დამოკიდებულია იმ საფეხურზე, იმ სულიერ საფეხურზე, რომელიც ის იმყოფება ამჟამად. ჩვენი განვითარების საფეხურზე, განვითარების ოღონდ განვითარება სამი მიმართულება აქვს: ფიზიკური განვითარება, მშვენიერი და სულიერი განვითარება. მე ამ წუთას ვახსენე სულიერი განვითარება და აი ესეც გასაზრებელია, აუცილებელია ცილებდით, რომ ყოველ სულიერ საფეხურს თავისი მენტალური, ანუ გონითი სხეული აქვს. და ეს გონითი სხეული რამდენად არის მიახლოებული აი მას წეღანუ ჭეშმარიტება ვახსენეთ. აი ეს არის, ამიტომ არის, რომ განისაზღვრება ყველაფერი. ოჯახი იქნება, აი მადლობა რომ ჩვენი ოჯახის სტუმარი ვარ. აი ეს ოჯახური კონფლიქტი იქნება, ეს იქნება სამსახურეობრივი, საერო საკითხებზე თუ საერთოდ კოსმოგონიურ და ჯერ კაცობრიობის და მერე კოსმოგონიურ საკითხებზე, ყველაფერში ჩვენი შესვლა ამ ვერბალური სისტემებით ჩვენს სულიერ განვითარებაზეა დამოკიდებული. კიდევ გავიმეოროთ, რომ ყოველ სულიერ საფეხურს თავისი გონითი სხეული აქვს და ჩვენ გონში რა აზრები ჩემოდიან, ჩვენ ხო სენსორები გვაქვს და ჩვენი განვითარების მიხედვით ჩვენი სენსორები იჭერენ იმ აზრებს და მე ამ აზრებით შევდივართ კონფლიქტში. მაგრამ ერთი არის, რომ ვიჭერთ აზრებს და მეორეა რა ფორმით ვაწოდებ ჩემ აზრს მოსაუბრეს ოჯახის წესში. აი ეს უკვე სხვა კულტურა, რო რაღაცა სათქმელი რომ აქვს, მე ის კი არ გავანადგურო, ავიყვანო უფრო მაღალ სიმაღლეზე, ოღონდ რა შემთხვევაში ძვირფასო, თუ მე რაღაც სიმაღლე გამაჩნია. ყოველ საფეხურს, მაღალ საფეხურს აქვს ერთი აუცილებელი თვისება. მაღალი საფეხური ყოველთვის ცდილობს, კი არ დასინოს, კი არ გაანადგუროს დაბალი საფეხური, არამედ აიყვანოს ის თავის სიმაღლეზე.
და თუ მე როცა ამ იმაში ვებმები აი ამ წრეში ჩემი ყველაზე მაღალი мотиваცია ეგ არ არის, უნდა მივხვდე, რომ არა ვარ იმაზე მაღალ საფეხურზე, თუმე მისი განადგურება მინდა, თუმე მისი დაცინვა მინდა, ესე იგი არა ვარ მაღალ საფეხურზე. პირდაპირ კრიტერიუმი არის ეს, რომ როგორ ხარ განწყობილი დაბალი საფეხურის მიმართ. ამითია მოიცნო, რომ ეს არის თავი განსაზღვრული, როგორ ვარ და როგორ ვარ. აუცილებლად მე თუ იმისი განადგურება და არა სიკეთე, სიყვარული და მაღალ აყვანა მისი განვითარება არ მინდა, ესე იგი სულაც არ ყოფილვარ მაღალ საფეხურზე და მე სულ ტყუილად მგონია რომ მაღალ საფეხურზე ვარ. ბრძანეთ ბატონო. რა მაინტერესებს იცით, აი კამათის კულტურა და სმენის კულტურა გადაჯაჭურია თუ არა? აუცილებლად და მოდით ახლა აი ამ კამათს მივყვეთ და ჯგუფში რომ განვიხილავდით ჩვენ აი ამ საკითხს, ეს დავიწყე და მე დამჭირდა რომ ეს ჩამეკერებინა. მაშინ გაჩნდა ჯგუფში ეჭვი. გასაგები რამდენი ხანია გვესმის სოკრატესეული ეს ფრაზა და ეს ძალიან დიდი ავტორიტეტია სოკრატე ჩვენთვის და მივიღეთ ეს ჩვენ ყოველგვარი რევიზიის გარეშე. რო კამათში ჭეშმარიტება იბადება. არა და ჩვენ ვიცით, არ ქონია შემთხვევა, რომ მოკამათეები, რომელიც თავდასხმაზე გადადიან, ეს თავდასხმა არის დაბალი სულიერი საფეხურის თვისება. როგორც კი ჩემს ჭკუაზე არ არის ის და არ იზიარებს ჩემს მოსაზრებას, მე ვბრაზდები, გაბრაზება, მრისხანება, დაბალი საფეხურის თვისება, მე ვბრაზდები და რა კი ძალიან სუსტი ვარ. იმიტომ ვარ სუსტი, რომ დაბალ საფეხურს ვარ და სულიერად არა ვარ ძლიერი. სუსტები ყვირიან, სუსტები ჩხუბობენ. არავითარ შემთხვევაში ბრძენი, ანუ უმაღლეს ჭეშმარიტებას მიახლოვებული ყვირილს არ დაიწყებს. პირიქით მეორე რო ყვირის, ეს უფრო დაუწევს ტონალობას, უფრო ნელა გაშლის, უფრო სიყვარულით მიაწვდის და აი ეს თემა, რომ მე რომ მოკამათესთან ვჯდები, მოდი მოკამათესთან კი არა, მოსაუბრესთან, მოდი მივიყვანო სოკრატესის, რომ გაჩნდა ჯგუფში ის, რომ არ შეიძლება რომ აქ კამათი იყოს. და ეხლა ჩვენ ბერძნული არ ვიცოდით როგორ ითარგმნა ეს სიტყვა თავის დროზე და ვთხოვეთ ჩვენ ჯგუფის წევრებს, ვისაც მიუწვდებოდათ ხელი აი ამ ბერძნულ იმ სიტყვაზე, საიდანაც ითარგმნა კამათი. აღმოჩნდა რომ კამათი არ არის. რასა? თქვენ ამოატრიალეთ ეხლა ფაქტიურად. კი ბატონო, უნდა ცვლილებების დროა. დღეს ასე ქვია ამ დროს. ცვლილება თუ არ დაიწყე და წავედით, ისე ჯერჯერობით ფსკერისკენ მივდივართ. და რა ყოფილა, იცით, ნამდვილი თარგმანი? ჭეშმარიტება სჯაბასის დროს იბადება. კამათი სრულიად განსხვავდება სჯაბასისაგან. ანუ კამათის კონტექსტი აგრესია. აუცილებლად აგრესია. აბარა, აბარა, ცოლქმარმა იკამათა. ხო. თანამშრომელთან ვიკამათე. აბარა, აუცილებლად აგრესია, რომელიც მთავრდება კიდევ უფრო დიდი დაშორებით, ვიდრე კამათამდე იყავი. აი ეს არის ძალიან საჭირო გასააზრებელი, რომ ჩვენ ახლა კამათი კი არ გჭირდება და ნახეთ ახლა როგორც კი კამათში შედიხარ, ჯერ ღრენას დაიწყებ მაპატიეთ ამ გამოთქმაზე, მერე ყვირილზე გადახვალ, მერე შეურაცხყოფაზე გადახვალ და მერე მუშტიკრივზე გადადიხარ. ჩვენ ამისმეც რას უყურებთ, არა? და მერე ნახეთ ამ ყველაფრის ანალიზ საიდან ვიწყებთ? შედეგიდან. იმან მე დამარტყა, იმან მე შემაგინა. მაპატიეთ ახლა ძალიან ღიად და უტრირებულად ვსაუბრო და ნახეთ ახლა იესოს ერთ-ერთი თეზა: შეუძლებელია არ მოვიდეს ცდუნებანი, რომ დავარტყა რუშე, მაგრამ ვაი იმას, ვისგანაც მოვა. ანუ ანალიზი უნდა დავიწყოთ, რო დამარტყმევინე და რო გამომიყვანე მდგომარეობიდან. ჯერ ერთი თუ მაღალ საფეხურზე ხარ, არაფრით არ გამოხვალ მდგომარეობიდან. ვისი ბრალია შენ გამომიყვანე და უკაცრავად ახლა გავიხსენებ, ჩემ სპექტაკლში ჩემი გალაქტიონი მქონდა ასეთი ჩართული, რომ ორ ბერს შორის მოხდა ისეთი რაღაც, რომლის ფინალში ერთმა ბერმა მეორეს შე
შემოარტყა სილა და რომელსაც შემოარტყეს მუხლებზე დავარდა და მაპატიე იქამდე მიგიყვანე რომ სილა შემოგარტყმევინ. ეს არის ძალიან მაღალი აზროვნება. კი, მაგრამ მე მგონი ცოტა ფანტასტიკის სფეროა დღეს ასეთი განვითარებისა. დღევანდელიდან რა თქმა უნდა ფანტასტიკის სფეროა, მაგრამ თუ ძალიან დიდი ცვლილება არ მოხდა ჩვენ სულიერ საფეხურეობრივ განვითარებაში. აი ახლა რა გზები არსებობს? აი მაგისთვის არსებობს გზები. ეს არის ბიბლიური სწავლება, რომლის გვირგვინი არის იესოს სწავლება. მაგრამ აქამდე შემოძვირფასებო, ნახეთ, როგორ მიდიოდა. ბიბლიას კითხულობდით პირდაპირ, როგორც ეწერა კითხულობდით ისე. ბოლო დროის აი ერთმა ჩემმა გენიალურმა, ერთ-ერთმა ჩემმა მოძღვარმა, აი რომელთანაც ახლა დავდივარ ეკლესიაში, რომლის წინამძღრობით ეკლესიაში დავდივარ, ეს არის ღვთისმშობლის საფარვის სახელობის ეკლესია და არაჩვეულებრივი მოძღვარი ყავს იქ, მამა დავით ოძელაშვილი და ამბობს ერთ გენიალურ სიტყვას ერთ-ერთი ქადაგების დროს. არ არსებობს უფრო თანამედროვე წიგნი ვიდრე ბიბლია. ამას ამბობ ჩვენ წელთ აღრიცხვამდე მე-13 საუკუნეში ისრაელისთვის მიცებულ თანამედროვე წიგნი. და რატომ? იმიტომ რომ რო ავდივართ მაღალ საფეხურებზე, იქ სხვანაირად ვკითხულობთ. იქ რო პირდაპირ მნიშვნელობით გავიგეთ მარჯვენაში შემოგარტყეს და მარცხენა მიუშვირე, თურმე სულ სხვა რამე იგულისხმება. ამისთვის არსებობს ალეგორიული აზროვნება, იგავური აზროვნება და სულ იგავური აზროვნებით არის დაწერილი მთელი სახარება. და რაც ყველაზე მთავარია, არც ერთი სიტყვა არ არის მატერიალურ სამყაროზე. ყველაფერი სულიერ სამყაროზეა და ეს ასეთნაირად თუ წავიკითხავთ, მთელი ბიბლია გადაიქცევა მოგზაურობად საკუთარ სულში. თუმცა ძალიან რთული არის. ძალიან რთულია, ეს ახლა იხსნება, ახლა იხსნება. აი ეს არ არის საიდუმლო, რომელი არა გაცხადდეს და დადგა დრო. იმიტომ ქვია ბოლო ჟამი, რომ მორჩა დამთავრდა უკვე ყველაფერი, განვითარდა ეგოიზმი ნულიდან მაქსიმუმამდე. ფსკერზე ვართ უკვე. ანუ დრამატურგიულად პიკში ვართ ახლა. ფსკერზე ვართ, ანუ ეგოიზმის პიკში ვარ. ჩვენ სკერზე ვართ, ჩვენი ეგოისტური, ჩვენი საფეხური და აი ამ ეგოისტური საფეხურებიდან ვკამათობთ, თავპირს ვალეწავთ ერთმანეთს, მე რევჩივით ეს მაკადრა, ეს მითხრა, იმაზე კი არა, რატო ვათქმევინე. ანუ მიზე შედეგობრივი როა, ამაზე არ ფიქრობ. აუ, მიზე შედეგობრივი კანონი, ეს პირველად გასააზრებელია და ოთხივე თუ ხუთივე ძირითადი კანონი ფილოსოფიური აუცილებლად ეს მან ჩადო. ფილოსოფოსები შეწდნენ და შეწდნენ ამ ფილოსოფიურ სიბრძნეს რისთვის? რუსთაველით გეტყვით, არავიქმ ცოდნა რას მარგებს ფილოსოფოსთა ბრძნობისა. და კიდე უკეთესი, მით ვისწავლებით მოგვეცეს შერთვა ზესთმწყობრთა წყობისა, რომ შეუერთდე ჩემი მენტალური სხეულით, შევძლო გააზრება იმ ჭეშმარიტებისა და არა იმ სიმართლისა. მე რო დარწმუნებული ვარო, აა, მე რასაც ვამბობ, ის არის მართალი. ხომ არა, თქვენაირი პედაგოგი თუ შემხვდა, ხო, კაი, გამიმართლა, მაგრამ ხშირ მართლა ვამბობ, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ასე არ ვაწოდებთ ჩვენ არაფერს. არ იყო ეს გახსნილი ჯერჯერობით? აი ნახეთ, რამ გახსნის, საიდუმლოების გახსნის ოთხი ხერხი არსებობს. ახლა გამოვიდა ეს. დავიწყოთ პირველი ჰემატრია, რომლის პიონერი, ლიდერი და გენიალური მცოდნე არის ალიკო ცინცაძე. მეორე, კოდური სიტყვებით, აქ უკვე ჩემმა ჯგუფმა იბერიონმა გადადგა ლიდერი და ის არის ლიდერი. კოდური სიტყვებით როგორ შევიდეთ და გიდაგითხრათ ახლა სასწაული? აი ერთ კოდურ სიტყვაზე გეტყვით. ყველა მოკამათე და ყველა ადამიანი ხომ მიისწრაფის იქითკენ, რომ სიმშვიდე იპოვოს. სიმშვიდე, ეს არის ყველაზე ნეტარი მდგომარეობა, რაც კი ადამიანს გააჩნია. მაგრამ ნახეთ, როდის პოულობს ადამიანი სიმშვიდეს? როცა იმ სურვილს აისრულებს, რაც უწოდა. ხადია. და დაც
წყნარდება ამით, მაგრამ როგორია ჩვენი სურვილები? სულ ეგოისტური ჯერჯერობით. და სულ აღმავალი. და სულ აღმავალი, ამას ავისრულებ ეს მინდა, ამას ავისრულებ ეს მინდა. და ხედავთ ახლა რითი იწყება ბიბლია. თავდაპირველად ღმერთმა შექმნა ცა და მიწა. თუ პირდაპირ მნიშვნელობით გავიგეთ, ცა ეს არის ერაძევიდან დაუთავისი ვარსკვლავ ქალაქებით და ყველაფრით, ეს რომ თავდება ეს გალაქტიკა, სხვა იწყება სხვა გალაქტიკა, მერე ჯერ მარტო ეს რამ ეგ არ არის. და მიწა ის არ არის, რაზეც დავდივართ. ცა არის ღმერთის თვისება, გასცეს. წყალობა ღმერ ჩვენგან რა უნდა? არაფერი არ უნდა. მისი თვისებაა გასცეს და ქმნილების მიწა არის მიღების თვისება, ანუ ეგოიზმი. მივიღო და რაც შეიძლება ბევრი მივიღო. ეხლა შეხედეთ სი თუ ამბობენ ბოდიში გაწყვეტინებთ რომ ახლა დგება დრო, როდესაც ჩვენი ეგოიზმი დაითრგუნება თავიდან ბოლომდე. დიახ, დაითრგუნება კი არა, გადატრანსფორმირდება ალტრუიზმში. და შეხედეთ ეხლა რა ხდება. აი ეს ცა, ცის რიცხვი 6-ია, იმიტომ რომ 6 მნიშვნელოვანი საფეხური უნდა აიარო, მაგრამ შიგნით კიდევ საფეხურებია. მაგრამ ეს 6 ძირითადი. და ათვლა რო იწება პირველი მიწა, მეორე ეს, მესამე ეს და მე-6 და სიმშვიდე სიტყვა ნახე, მიწის და ცის შეერთების რიცხვი 1+6 არის 7. და თუ იქ ახვედი ჭეშმარიტებაში და თუ იქიდან იმოძრავე, იმოქმედე, ისაუბრე, შენ შედიხარ ამ 7 რიცხვში, ანუ სიმშვიდეში. და მაშინ დამყარდება ოჯახში, კაცობრიობაში სიმშვიდე. არის მაგის შანსი. უცილებლად ახლა ისეთი ცოდნები ამოდის, რომ თუ ამ ცოდნებს ვისწავლი და იმ ცოდნების მიხედვით ვიმოქმედებ, შანსი კი არა, იცით როგორი გრიგინით წავა ეს პროცესი. ძალიან ძნელი იყო სკერამდე ჩასვლა. 40,000 წელია, რაც ადამიანი აი იმ სახით, როგორებიც ახლა ჩვენ ვართ, არსებობს. იქამდე სხვანაირები იყვნენ წელში, მოხრილები რაღაცები. 40 წელი წადი ავითარებს ეგოიზმს, რო ჩავიდეს ფსკერამდე. რამ ხელად რო დაჭირდა რა ტექნოლოგიების განვითარება, მედიცინის, ამის, იმის, იმის, პოეზიის, ამის, ყველაფერს იქითკენ მიმყავდით და ბოლოს ჩვენმა საყვარელმა დემოკრატიამ პირდაპირ ისე დააჩქარა პროცესი, ყველა ყვირის იმას, რაც თვითონ უნდა. და ამითი ძალიან მალე ჩავალთ, მადლობა დემოკრატია. ერთი კითხვა მინდა უკაცრავად, უკაცრავად მივიტანო ბოლომდე და აქედან რომ ჩახვალ, აი ჩაიძირები, ჩადიხარ უკვე და იძირები, იძირები, ისე თავარია ფსკერამდე მიხვიდე. მე ფსკერს დაკრავ, ტერს და თვალი სისწრაფით შეგიძლია ამოხვიდე. აი მანდ მაქვს კითხვა, ინდივიდუალურ დონეზეა საჭირო თქვა ფსკერი, რომელზეც ახლა თქვენ ლაპარაკობთ, თუ კოლექტიური ფსკერი საკმარისია ის, რომ ამოვიდეთ? ყველაფერი იწყება ინდივიდით. აი ეს მაინტერესებს. ყველაფერი ინდივიდიდან იწყება. იმიტომ არის, რომ ბიბლია კოდური ენები წაკითხული ინდივიდის სულიერ თავგადასავლად გადაიქცა. და ეს აი ძალიან მალე იმედია ეკლესია დაიწყებს ამ ცოდნების გახსნას. იმიტომ რომ აი გუშინდელმა დღე, ოჯახის სიწმინდის დღე, ნდობა ეკლესიის მიმართ, იქიდან უნდა წამოვიდეს. ეკლესია იგრძნობს უკვე ცალკეულმა მოძღვრებმა, უკვე იგრძნეს იქ გურამოთხოზორია, ჩემი ის არის მოძღვარი. როგორ ფრთხილობს, როგორ ფრთხილობს, რომ რევოლუციური კი არ აღმოჩნდეს ეს გახსნა. რევოლუცია ხო ყველაფერს ანადგურებს და პრისას სულის განადგურება. არამედ ევოლუციური ნელ-ნელა თანდათანობითი მოხდეს ისე და უნდა დაიწყოს ნელ-ნელა გახსნა, აი ამ კოდებით შესვლა. ეს რას ნიშნავს ჩემში? ეს რას ჩემში, ჩემში? და მერე დგება საოცარი დრო. 10 მართალი, 10 ასეთი ადამიანი სოდომს გადაარჩენდა. კრიტიკული რიცხვი სოდომის გადარჩენისა იყო 10 რიცხვი, არ აღმოჩნდა ეს. და
და იქცა სოდომი. აი ახლა იმ ინდივიდების კრიტიკული რიცხვი უნდა შედგეს, რომელმაც თავის თავში შეძლო დაემარცხებინა ეგოიზმი. და თქვენ იცით იესო რა საფეხურია ადამიანში, ჩემს შიგნით. ეს არის ჩემი განულებული ეგოიზმი. ხო, აბსოლუტურად განულებული. აბსოლუტურად განულებული ეგოიზმი. როცა მე ჩემთვის არაფერი არ მინდა, ყველაფერი მინდა გასაცემად და აი აქ უკვე იწყებს რუსთაველის ფრაზა, რასაცა გასცემ შენია, ყველაფერი გიბრუნდება შენ და ივსები მატერიალური, მშვენიერი და სულიერი დოვლათით ივსები და შედიხარ იმ სიმშვიდეში და ერთი კიდევ არის, იცით, აი აქვე დავამატებდი და თუ დრო დაგრჩება, რა თქმა უნდა, ხო, რომ აი შეხედეთ, ეს მარტო ქართულშია ცა და ზეცა. ცა ეს ამ სამყაროსის, ამის შემდეგ სხვა სულიერი სამყაროა. იმის შემდეგ და ზეცა არის ყველაზე მაღალი სულიერი სა და აი იმის ყველაზე მაღალი წერტილი არის იესო. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ რა გონიერი ერი ყოლია, რომელმაც ეს არიცოდა. და მიხვდა ინტუიციით, გუმანით მიხვდა, რომ მას იესო უნდა ჩაჭიდებოდა იესოს მოძღვრებას და აი როცა ეს მოძღვრება გაიხსნება, ეს ამას ნიშნავს. ეს ამას ნიშნავს და დაიწყებს ერი, აი ჩვენი ერი გახდება ლიდერი. მალე. ძალიან მალე, რაც უფრო მალე წავა ეს პროცესი და აი ახლა მინდა გითხრათ, მადლობა უნდა გადაგეხადოთ თქვენს და საზოგადოებაცაც, რომ მე აი ამ ჩვენი ჯგუფის ამ გახსნილი იმენ როგორ მიიღო ხალხმა? აი მივიღე, გესმის რაზე ლაპარაკობთ? ლაპარაკობთ ახლა თქვენ, მე გელაპარაკებით ახლა მთელი ქართველი ერის სახელით. მესმის ახლა მე. აი ნახე, ყველა სარა აქაც კრიტიკული რიცხვია. ხო, დაიწყო ადამიანების გამოღვიძება. გამოღვიძება რისგან, რომ უი, ასე არ შეიძლება, ასე აღარ შეიძლება. რაღაცა უნდა მოვიმოქმედოთ. თქვენი ძღოლიც კი ამას მელაპარაკებოდა სანამ. ყველამ დაიწყო ამაზე ფიქრი. მაგრამ ახლა ნახეთ, რამდენი აღმოჩნდება მიმღები აი ამ ინდივიდუალური განვითარების, ყველა ვერ აღმოჩნდება. საკმარისია კრიტიკული რიცხვი. 10 სოდომელის ვარიანტი გვჭირდება ჩვენ და სულ ადვილად შეიძლება ერში იმდენი გონიერი ადამიანია. ჯერ მარტო სამი ჩართვა მქონდა სატელევიზიო ეთერი და ჩემი ბოლო წიგნი თქვენც რო გაჩუქეთ აი ამ საკითხებს რო სულ ამაზეა საუბარი, იყო და არა იყო რა, იმის შემდეგ გაიყიდა ეს ტირაჟი. უკვე ახალ ტირაჟზე უნდა ვიზრუნო, რომ ჩამოვბეჭდო ახალი ისეთი მოთხოვნა, ესე იგი გამოღვიძებულთა რიცხვი გაიზარდა. ანუ ადრე არ იყო ასეთი მოთხოვნა, მაპატიერებელი თქვენი, იმიტომ რომ არა, არა, რას მაინტერესებს, რა სტადიაში ვართ ახლა და აი ამ სტადიაში ვართ, რომ ადამიანებმა დაიწყეს გამოღვიძება. მაგრამ ეხლა გამოღვიძებაც როგორია? კი, გავიღვიძე, მაგრამ უიმე მეზარება ადგომა. რო გაიღვიძებ, უნდა წამოდგე და დაიწყო აქტივობა, უნდა დაიწყო მოქმედება. რა მინდა იცით გითხრათ? ნახეთ, მე კამაძე ძალიან მნიშვნელოვანი რამ აქვს სათქმელი და უნდა მოვასწრო. მე ყველაფერი ვიცი. აი ეს საშინელება, ეს დამღუპული, ისევ სოკრატე, ყველამ ყველაფერი იცის. აი ეს არის ეგოისტური საზოგადოების ფსკერის დონეა. დიდი მადლობა ბატონო გია მაგ წინადადების შემოშველებისთვის. იგივე სოკრატე ამბობს, რომ მე ის ვიცი, რომ არაფერი არ ვიცი. და რო ჩადიხარ აი თუ ამ სივრცეში, რო შედიხარ ამ საზრონო სივრცეში, გემართება სოკრატე. ვაი მე, არაფერი არ მცოდნი. რამდენი წიგნი მაქვს საკითხული, საკანდიდატო დაცული მაქვს, სადოქტორო დაცული მაქვს და აი ამ სივრციდან, რომელიც ყველაზე მთავარი სივრცეა, არაფერი არ მცოდნია. მეც ცოტა არაფერი არ ვიცი. ახლა გეხვეწებით ერთი აი მოკლედი ამაზე. 8 წუთი დაგვრჩა 9. ხო, მე 8 წუთში მოასწრებ თავისუფლად, დიდი მადლობა. ლაოძი დარტყმითი დოზებით უნდა ვიმუშაო, ახლა მაპატიეთ. ვიმუშავეთ განოიერ. ლაოძი. მე აღარ მახსოვს ის ფრაზა, რთული ფრაზაა ძალიან და აი პერიფრაზებით ლაოძი იმ რთულ ფრაზაში სიცარიელის
უკეთილ შობილეს როლზე ისაუბრა. მოწაფე ეუბნება რომ და პერიფრაზი თუ არ ცარიელი თუ არ გახდი ვერ გაიფსები და მოწაფე შეეკამათა თურმე ეს მე სადღაც მაქვს საკითხული ლაოზის შესახებ რომ მკითხულობდი რომ არამჯერაო მოძღვა რო ეგ რა რო სიცარიელე როგორ არის კარგიო კეთილი ეუბნება აი მთაროდან ის ჭიქა გადმოდგი თუ შეიძლება გადმოდგა რომელიც წყლით იყო სავსე და ლაოზი ეუბნება აი ამ დოქსი რძეა ჩასხი თუ შეიძლება რძე როგორ უნდა ჩავასხა მოძღვარო წყლით არის სავსე გაიგეს იცარიელე რაზე თუ არ გადააქციე ეს წყალი რძეს ვერ ჩაასხამ აი წარმოვიდგინოთ რომ ჩვენც ის ჭურჭლები ვართ ჩვენი ბატონო გია მადლობა თქვენმა იმან გამახსენა რომ ეს აუცილებლად სათქმელი მქონდა მე გავსებული ვარ რაღაცა ჩემი ცოდნით რომელიც მგონია უმაღლეს და ჯდები საკამათოდ როგორც კი ის ჯერ ერთი არ უსმენ მოსმენა კამათის როგორი აუცილებელი მდგენელია იცით რომ არადა დღეს მოკამათეები არ უსმენენ ერთმანეთს ერთი სული აქვს დაამთავროს იმან თავისი სათქმელი რომ ერე ამან დაიწყოს თავისი არ უსმენს არადა დაცარიელება რას ნიშნავს იცით რომ დავცარიელდე იმისგან რაც მე ვიცი და მოდი მოუსმინო იმას ძალიან გულს ეს ყველაზე რთული რამ არის ალბათ კაცობრიობა ეს რამე აბა ადვილი გუგონია ფსკერიდან ასვლა ჭეშმარიტებაში და ისო გვეუბნება კიდევ რომ ძველ ტიკებში ახალ ღვინოს არასხამენ ღვინოც კოდია ღვინო არის საღთო სიბრძნე აი ეს უარყოფის კანონი თუ არა მუშავდა და მე უარი არა ვთქვი იმ სითხეზე იმ ცოდნაზე ღვინის იმ ხარისხზე რომელიც უკვე შემოსულია ჩემში და ის არ გადავა ანუ ახალი ტიკი თუ არ გავამზადე უფრო ახალი და მოთუხთუხე სიბრძნის ჩასაც ისე აზრი არ აქვს ამ კამაც მოკამათეები საკამათო სივრციდან შორდებიან კიდე უფრო დაშორებულები ვიდრე კამათის დაწყებამდე სხვათაშორის ბატონი შალვა ამონაშვილი ამბობდა რომ სამი დონის მოსმენა არსებობს პირველი როდესაც შენ აბსოლუტურად ჩაკეტილი გაქვს შენი ნებისმიერი რამ და თავიდან ბოლომდე მოსაუბრეს და ხარ ეს არის მეორე ზედაპირული მოსმენა რითიც აზიანებ ორივე მხარეს და მესამე ალბათ რითიც ჩვენ ვარ დაკავებული გიყურებთ თვალებში მაგრამ სხვაგან და თავის იმაზე ფიქრობს რომ წეღან დარჩენილი დარჩა რაღაცა თავისი ეგოისტური სულის გასაბრავებლად მაპატებს და აეხლა უნდა გაამართლოს ის თავისი და აი აქეთკენ მიდის ეს ყველაფერი და ამიტომ აეხლა შეგვიძლია რომ აი ამოვისუნთქე რომ ყველაზე თავარი რაღაცები ვთქვი და დასაზუსტებლად. აი ახლა უკვე შეგიძლიათ დამისვა. მადლობა რომ მიმიყვანეთ, რომ აქ ეს მაინც მა კულტურა, კამათის კულტურა. დიახ, ა და რა თქმა უნდა სმენასთან გადაჯაჭული დაცარიელებასთან დაკავშირებული ისიც რომ მე ვარ მართალი გელოდები როდის დაამთავრებ კი არ გისმენ გელოდები როდის და რომ თქვა აი რა შეიძლება რომ გვითხრათ აი როგორ უნდა დავიცოთ ეს კულტურა? ჯერ ერთი უნდა ვიცოდეთ. აუცილებლად უნდა ვიცოდეთ და აი ახლა რაც ვთქვით, ვიღაცა შეიძლება ეკრანთან ზის და ამბობს ეს ხალი სისულელეებს ლაპარაკობს. რატომ იცით? იმიტომ რომ ის სულ სხვა აზრისა ამის შესახებ და როგორც კი მე განსხვავებული ვთქვი, მაშინ მე მომაწება იარმიყი. სისულელეა, ეს და მეტი არაფერი. იმიტომ რომ ვერ დაცარიელდა იმ ცოდნისგან რა უნდა კი შესწავლას რო დავიწყებთ რაღაცის მოსაუბრის მაშინ მე დავცარიელდე და ერთი მნიშვნელოვანი რამეა კიდევ რომ მე არ უნდა ვგრძნობდე მის მიმართ
სიძულვილს და მე უნდა მიყვარდეს მოსა. პირველ რიგში ალბათ ხალხო. აუცილებლად. არც ის რომ მე იმაზე მაღლა ვდგავარ. თუ შენ მაღლა დგახარ, უნდა დამდაბლდე იქამდე, სადაც იქ არის, იმის ენაზე დაელაპარაკო. ქადაგება მთაზე სახარებიდან ნახეთ, რა პირდაპირ მნიშვნელობი თუ წავიკითხეთ ნახეთ რა ნონსენსი წერია. იესო ავიდა მთაზე და თაზე გასმიდი ხარ. აგერ ხალხი აქ გისმეს მთიზის შენ მიწა ეგოიზმია. მთა ბევრი ეგოიზმია და ამაღლდა ამ ეგოიზმზე და იქიდან ელაპარაკე. ისე ყველა სწავლებაში უნდა ახვიდე რაღაცა ფეხურზე და იქიდან უნდა. აუცილებლად და მე კიდე დაჯდაო, დაჯდომა ნიშნავს იმას, რომ მე ამდგარი ხო მაღალი ვიქნები, მე ვჯდები იმისთვის, რომ დავიდე შენამდე და ზუსტად ის სიტყვები შევარჩიო შენ რო გაიგებ. და თან მტრულად კი არ უნდა გელაპარაკო, ზიზღით კი არ უნდა გელაპარაკო, სიყვარულით უნდა გელაპარაკო. ეს მაღალი საფეხურისთვისება, იმიტომ რომ სიყვარული ღმერთია და საფეხურებს მივყავართ ღმერთისკენ და რანაირად ვიქნები მე ღმერთიდან და სიყვარულიდან დამლაპარაკებელი თუ ვცხარ. მაგაში გეთანხმები და ამ ენაზე თუ ვილაპარაკებთ ყველა, ცხადია რომ ერთმანეთისას გავიგებთ. აქამდე მივდივართ, თუ ყველა ვიქნებით დაცლილები სიყვარულით სახსენი. აი, კიდევ დიდი მადლობა შეკითხვისთვის, იცით? აი, როცა ღრმად შედიხარ, აი ამ საზრომო სფეროში, იქ ხვდები ერთ რაღაცას, რომ აბსოლუტურად ყველა ადამიანი, აი შენ რო გგონია, რომ დაცემული საზისღარი ისიც კი სჭირდება სამყაროს. და ფსიქოლოგებმა უკვე იციან სარკეების ცნება, რომ ველი ადამიანი არის მეორისთვის სარკე. ან დადებითი სარკე, რომ ასეთი მინდა ვიყო, ან უარყოფითი სარკე, რომ მე ამაზე უარი უნდა ვთქვა. უფრო დიდი ბოროტება, რაც ჰიტლერი იყო სამყაროსთვის, ჩვენ არ ვიცით, ხო? როგორი საჭირო ყოფილა თურმე. 5 წელიწადში მთელ კაცობრიობას ფაშიზმზე ათქმევინა უარი. და დღემდე ბოდიშევსი ხდიან და ხელა მომავალი აქვს. აი ეს გააკეთა 5 წელიწადში, როცა 1000 წლეულები შეიძლებოდა დაჭირებოდა ადამიანს. ის ვიღაცა კაცის მკვლელია, თუ ის არის კაცი რომ მოკლა და ჩაიხედე სარკეში, შენც მკვლელი ხარ. როგორ კაცო, მე რა კაცი არ მომიკლავს, არც მომკლა სამაგიეროდ კაც. ღმერთის სახებას და ხატებას კლავს საკუთარ თავში. საკუთარ თავში და ბოლოს სულ რამდენიმე წუთი გრჩება. კამათი კამათისთვის და კამათი აზრის მიტანისთვის. აი ძალიან მოკლედ რო აღვიქნათ. კამათი ჭეშმარიტებამდე მისვლისთვის. კამათი კამათისთვის თუ დავდექი და მე ჩემი ეგოისტური მის გახმოვანება. თქვენ კიდე თქვენი ეგოისტური. თქვენ დამშვიდდებით თუ იმ სურვილს შეისრულებ. მე შევისრულებ ამ სურვილს და მაშინ დამშვიდდები, მაგრამ ერთი რაღაცა აი აქ ყვავილებია ხო? აი ეს ერთი რაღაცაა გასაყოფი. თუ ახლა მე და თქვენ გვინდათ, რომ ეს ყვავილი ჩემია, არა ჩემია, ჩემი გაუგებს თქვენს მე ეს. აი ეს გაუგებრობა ახლა. აი ამი ეს იყო ბაბილონის გოდოლის მშენებლებმა, რომ ვერ გაუგეს ერთმანეთს. იმიტომ რომ ეს ეპოქა იყო, რომ უზარმაზარი ნახტომი გააკეთა ეგოიზმმა, რომ ადამიანების მეებს უკვე აღარ ესმოდათ ერთმანეთს მეების. საბოლოოდ ის მოხდა, რომ დაუშალა უფალმ. დააშლევინა მშენებლობა. ეხლაც დაიშლება და წამოვალ ნელ-ნელა. ეს დაიშლება და დავიწყებს. თქვა ქალბატონ ელდინოს ვიცნობ, აი საუკუნეა. აი ერთადერთი ადამიანი ამოუწურავი ნებისმიერ ყველაზე საინტერესო და ყველაზე სასწაული რა არის პირადი ურთიერთობის გარდა 1000ჯერ მაგ ინტერვიუ აღებული აი ეს ერთ-ერთზე ხალხში აი ეხლა არ მთავრდება ხო არ მთავრდება იცით რა და იმდენი კითხვები გამიცდა ბატონოგია აი ჩვენი ადრეული შეკითხვები იყო დაბალი საფეხო აქ ხო არ შეიძლება მართლა იმუშავო აი დარტყმითი
მითი ვიმუშავე მეთქი ბოდიში მოვიხადე. არ შეიძლება ევოლუცია და არა რევოლუცია. როცა უკვე იწყებ იქიდან, ეხლა მე თავს კი არ ვიწონებ ამდენი რამე ვიცი მე 15 წელია ვმუშაობთ ხალხო და ეს მადლობა ღმერთს რომ გამაღვიძა იმან გამაღვიძა და ის ადამიანებით შემახვედრა ის შევხვდით ის ადამიანები ერთმანეთს ერთი ინტერესით რომ ამაში შევიდოდით და ჩვენ ისე შევავსეთ ერთმანეთ თქვენ რომ ჩვენი ჯგუფის მუშაობები სამუშაო დრო ნახოთ გაგიჟდებით ერთი რომ ამას იტყვის მეორე მხრებზე შეადგება ამას მეორე იმას იტყვის მესამე და გავდივართ ისეთ რაღაცებზე რომ მე ვერ ვჩებით გაოგნებულები ხალხო ეს რა და ნელ-ნელა აგერ ის ერთი წიგნი რო დავწერე ეს არის ბადნოგია იმათთვის აი ყველამ რო უნდა იცოდეს ახლა იწერება ჩემგან მეორე წიგნი რომელიც კიდევ უფრო რთულია და უფრო მაღალ საფეხურზე და ჩვენი ჯგუფის ხელმძღვანელი თამას ფირცხალავა წერს იმათთვის წიგნებს რომლებმაც უნდა იმუშაონ ამათთან იმ კრიტიკული რიცხვი ვინც უნდა შექმნას იმათთან იმიტომ რომ მასწავლებელმა უნდა იცოდეს 1000 ჯერ მეტი ვიდრე მოწაფეებმა რომლის წინაშეც წგება მაგალენ დიდი მადლობა სიყო საოცარი ეთერი ნამდვილად დავდუმდი საერთოდ არც ერთი კითხვის დასმარ მინდოდა და არ წირდებოდა პრინციპში იმიტომ რომ საერთოდ ყველაფერს პასუხი გაეცა ძალიან დიდი მადლობა მადლობა ესეთი ანაჩვეულებრივი რომ ბრძანდებით მადლობა თქვენ რომ დაინტერესდით აი ყველაზე მთავარი იყო ტელევიზია დაინტერესებულიყო ამით რომ ტელევიზიას აქვს ძალიან დიდი საშუალება ტირაჟირება ხდება ძალიან დიდ რაოდენობაზე ერთი ციცქნა დროში მოხდება ტირაჟირება ეხლა მე რა სალექციო ისიც არ უნდა მქონო და მაინც შემოფარგული ვიქნებოდი და აი აქ ხო ამიტომ ძალიან დიდი მადლობა თქვენ ჩემს მსმენელს ძალიან დიდი მადლობა და გამოღვიძებულ ადამიანებს ჩვენთან თუ იქონიებენ კავშირს ჩვენ 15 თვეში ვასწავლით იმას რაც 15 წელში ვისწავლეთ აი ხარ უღრმესი მადლობა